Ახალ წიხეში საქართველოს მთავრობის ადმინისტრაციის ადამიანის უფლებათა დაცვის სამდივნოსა და გაეროს ადამიანის უფლებათა უმაღლესი კომისრის ოფისის ორგანიზებით საინფორმაციო შეხვედრა გაიმართა. შეხვედრაზე სამცხე ჯავახეთის რეგიონის ადგილობრივი თვითმართველობებისა და რეგიონში მოქმედი არასამთავრობო ორგანიზაციების წარმომადგენლებს ადამიანის უფლებათა დაცვის 2014-2020 წლების ეროვნული სტრატეგია და სამთავრობო გეგმა გააცნეს. შეხვედრის უპირველესი მიზანი გახლავთ ადამიანის უფლებების კუთხით არსებული ეროვნული დოკუმენტების ეს გახლავთ საქართველოს ეროვნული სტრატეგია ადამიანის უფლებების დაცვის, რომელიც პარლამენტმა მიიღო გასული წლის აპრილში და ასევე შესაბამისი სამთავრობო სამოქმედო გეგმის პოპულარიზაცია. პირველ რიგში ეს არის ჩვენი მთავარი მიზანი დღევანდელი შეხვედრის და ასევე გვინდა მოვისმინოთ ადგილზე რეგიონში არსებული გამოწვევები ადამიანის უფლებათა დაცვის კუთხით იმისათვის, რომ ეს გამოწვევები შესაბამისად იყოს ასახული სამთავრობო სამოქმედო გეგმაში, რომელიც განახლდება, დამტკიცდება იანვრის თვეში და იქნება შემდეგი ორი წლის დოკუმენტი. ვფიქრობ, ძალიან კარგ ტენდენციას ეყრება საფუძველი, რომ ადამიანის უფლებათა დაცვის კუთხით მოხდება რაღაც ერთობლივი სამოქმედო გეგმის შემუშავება და ურთიერთთანამშრომლობა, როგორც ადგილობრივი ხელისუფლების წარმომადგენლების მხრიდან, ასევე არასამთავრობო სექტორის მიერ. შეხვედრა კითხვა პასუხის რეჟიმში წარიმართა. არასამთავრობო ორგანიზაციებისა და ადგილობრივი თვითმართველობების წარმომადგენლებმა ის კონკრეტული რეკომენდაციები გააჟღერეს, რომლებიც სამომავლოდ ადამიანის უფლებათა დაცვის ეროვნულ სტრატეგიაში აისახება. მე რამდენიმე კითხვა დავსვი, რა თქმა უნდა, ის რაც აწუხებს საზოგადოებას, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. პირველ რიგში, თუ რამდენადი ჩაერთობა რეგიონული არასამთავრობო ორგანიზაციები იმ მონიტორინგის პროცესებში, რომელიც მოყვება აი ამ დადგენილებების, თუნდაც სამოქმედო გეგმების იმპლემენტაციას. აქ ძალიან ბევრი საკითხები დაისვა, იგივე გენდერული ტრაფიკინგის საკითხებზე შეზღუდული შესაძლებლობის მქონე ადამიანების. მე შემიძლია ვთქვა, რომ დღეს საქართველოში, რა თქმა უნდა, ადამიანის უფლებების დარღვევის უამრავი ფაქტები არსებობს. ყველაზე მეტად ირღვევა ამ კატეგორიის ადამიანის უფლებები. ის, რომ მხოლოდ თბილისის ორგანიზაციები იყვნენ ჩართულები და რეგიონებში არ ხდებოდა ამ სტრატეგიის განხილვა, ეს იყო ცუდი, მაგრამ მე მგონი დღევანდელი დღით ეს შეცდომა სწორდება. ჩვენც ძალიან აქტიურად ჩავერთვებით, გვაქვს გარკვეული მოსაზრებები, განსაკუთრებით სასამართლოში შეჯიბრებობის პრინციპთან დაკავშირებით არის პრობლემები. ესები ჩვენი რეკომენდაციები მივაწოდოთ წერილობით უკვე ამ კომიტეტს და ჩავერთვებით ამ საბჭოს მუშაობაშიც მაქსიმალურად.